აგვისტოს იღბლიანი ზოდიაქოს ნიშნები. ლომი. აგვისტო ლომების თვეა და სწორედ ამ დროს ისინი ბრწყინავენ. დაბადების დღე და მზის ქვეშ ყოფნა ყველაფერს ერთად მოუტანს მათ განსაკუთრებულ შანსებს, თავდაჯერებას და ადამიანურ აღიარებას. სიყვარულში, კარიერაში და საკუთარი მიზნების მიღწევაში წარმატება გარანტირებულია, თუ მხოლოდ ნაბიჯს გადადგამენ. მშვილდოსანი. მშვილდოსნებს აგვისტოში ელით თავგადასავლები, შანსები მოგზაურობისა და ახალი ურთიერთობების დასაწყებად. მათი ცეცხლოვანი ბუნება პლანეტარული კომბინაციებით განსაკუთრებით აქტიურდება, იღბალი მოულოდნელად მოტრიალდება მათკენ, განსაკუთრებით ფულთან და სწავლებასთან დაკავშირებულ საქმეებში. ტყუპები. ტყუპებისთვის აგვისტო მეორე სუნთქვას ჰგავს, იდეების, ადამიანების და მოულოდნელი შანსების ზღვარი. ინტელექტუალური და სოციალური უნარები მათ წინ და წინ წაიყვანს. იღბალი იქნება მოკლე მოგზაურობებში, დისკუსიებში, მოლაპარაკებებსა და სოციალურ მედია აქტივობებში. განსაკუთრებით წარმატებული იქნება თვის მეორე ნახევარი. ქალწული. მიუხედავად იმისა, რომ აგვისტო დასაწყისში მშვიდია, მთვარისა და მერკურის გავლენით ქალწულებისთვის ბოლოს იგრძნობენ რეალურ წინსვლას. ამ პერიოდში იღბალი მოდის საქმეში, ჯანმრთელობასა და ყოველდღიურ რუტინაში. ბევრისთვის ეს იქნება დრო ორგანიზების, განახლებებისა და ცხოვრების ახალ რელსებზე გადაყვანისთვის.